Dilan şu dopise. Osman. Merto çeba. Telis ge olimpki var. Asta şineleba. Es ra aris. Merto çeba. Osman. Ra. Şemçniye. Ես պիրվել է գմեր, ու մելից էրդատ գավատարըդ։ Նոգրամ, ես հագամե իկո այչար, հագամե։ Բետնի էր է բիզգամ թելի սխե ուլիմ տկիվա։ Բետնի էր դա պրծկին ուալ է գամե իկո։ Սատ մեծ ավիտ է, դա վիսա ուզմըդ։ Դղեսաց Իխնեպ սախլիմով զեպնոտ։ Չվենրա, խովոլ դղեմ անքանաշի ունդա դավիձինոտ։ Ախլավ է, գիտև ռաս մի բուծանև։ Նրա իխով, ադնան ման խոմ գակակտո։ Սախլի հարգակուս։ Թան սաստում ռոշ իրամդենի խան ունդա դավիձինի Մարդլա, ծինաղմ դեկի խար։ Պտխիլար, տուղ մեղթիք ծամս։ Սատ մի դիխերդ։ Սուն է բաս դակուրդավ, մեր մետ սաճմաս մողում զադև։ Հա, չայի սավադուր, եվ դա էրթատույ սա ուզմըդ։ Հա իղա, սասացիլով է։ Հաղ տեպա։ Կոմիք մի։ Դանցինի։ Մարա։ Ախարա, սուլ Մոդիտ պատոնելով, սա ուզմեմ զատա, գտխողտ։ Ջեմշիտ, սիտև, մեկու բարոտ չեմ իդա տավիս խոպիլի կմի սաղջի հիրասակ էտևս։ Արմես միս հաղթեպա, ասի է իլի ասի սաղջի հիրատո միատով է, ամիքսենի։ Թավս դու էր արդմև Մոմիս մին է մետ աշեն էրդ մխար է սորդ, կարգատ դա իմ աղսոր է։ Ձապեր, մարդլ արճայերի է։ Ասի է, իձ ուլեպուլի գաղթա իկ դարճենին լիկորատգան իլի ասի բաոշիս դապրուն է բասարապիր էպս։ Չիմ շիտիկի էլո դեպա, ասի է Ես սավարձելի դիդիխնիսին ու իգիտ է, ռգործիք նա ես դգես դարգա։ Իս էտք է դիդիխնիսին թիտքոս շույլի թխութմետից լիս գաղթը։ Թան մեմոս շի է, ասեց աչմը սարջամս, չու ուլբրև սա ուզմես մի իրդմևս։ Հատքմանոդը, աս ջորգիտք է պարմացեց, տա ես մոնցա, ռատգան էկուսի դանց խրատույանդ է բավոշեպ սաճմև են։ Սարդու դարապերի իցի, էր թիտվիս ինշեվուց վալ է գվեբա։ Մեծոդին է բոդարոմ, արձասուլի գավի դա ջիմշիտ թան ռոմարգակցեուլի գավի։ Արձավի դոդի, հել ինս ռոմարգադակի դեպուդի։ Չենց գրդի թրոք օվրելի գավի դա ադամի արդմուկցեուլի գավի, պրոբլեմ եմ սերտատ մողագվարև դիտ։ Մագրեմ ռատգան Իլիս, արմե է գատխովի լիվար։ Իլտիվ սախլավ է գաշորդևի, դա ասրոլ է ասկործին էպա, չեմ գարդաս խաստանու էրիքնեմի, շանսի արգակուս, ես շեսան իշնավատիցի, ռացուն դատկա, շեն մատ ուչև մասի մարդլ է իսիս։
გახდება. დილა უთენი არა დაგემართათ. რა მოხდა ასიე? უკვე აღარაფერს ვიტყვი. არავის ადარდებს, რომ ამას აქში წნევა მაქვს. გული მდგივა. ასე როგორ შეიძლება? ასე რა მოხდა? რა დაგემართა? ავაჯიმ ალოდუ. პატარა მტერი? მოდი, რატომ მტერი? შეხომ პატარა აღარ ხარ. უკვე დიდი ბიჭი ხარ. პატარა აღარ ხარ. კარგი, გაჩვენდი. აი ასე. ჩუმად. არა, არ გინდა. ღმერთმა დაგლოცოთ. ჩემი წასვლის დროა. თუ მოიწყენ, მოდი. თუმცა ეს ადგილიც ჯოჯოხეთად იქცა. ყველაფრისთვის მადლობელი ვარ. ჩემზე იზრუნეთ. არა, შვილო. არაფერი გაგვიკეთებია. ასე შეიძლება თაჰირ. მეგობრები ვართ, როცა მოგინდება, მოდი. კარგი, ნახვამდის. ნახვამდის. ჯიმშიტი საწავიდა. წავიდა და აღარ ბრუნდება. იმედია, ცუდი არაფერი მოხდება. ზაფერმა იმდენი რამ უთხრა. შეიძლება გაბრაზდეს და ილიასთან წავიდეს. ამას ნუ ამბობდაო. ნუ ხელავ, არაფერი მოხდება. ბატონი ჯიმშიტი ჭკვიანი ადამიანია. დაივიწყე. დაო, დღეს რთული სამუშაო მომეცი. ცოტა გავერთობი. რამე თუ არ გავაკეთე რესტორანს, ცრემლით ავავსებ. დღეს თევზ გაასუფთავებ. რადგან რთულ სამუშაოს ითხოვ. წამოდი. დაო, ასეთი რთულიც არ მითხოვია. თევზი იქ არის. შენ ხა გვაკლდი. სოლის წასაყვანად მოვედი. ოჰ, ილიას. ის ხა გვაკლდა, რომ სახლში სხვისი ცოლები მოიყვანო. ასიე, შენი ქმარი მოვიდა. შვილი მომიყვანე, შენ კი სადაც გინდა იქცადი. ილიას გეყოფა. დედა, ჩემი ხელით შულს ვერ გავატან, რომ იმ ტიპმა გაზარდოს. მაგრამ უკანონოდ იქცევი. ასიე, ება მომეცი პოლიციას მიმართო. რასაც ისაკეთებს, დანაშაულია. ზედმეტი კონფლიქტი არ მინდა, ჯიმშიტ. ისედაც გაღიზიანებულია. უამრავი პრობლემა აქვს. ცოტა დრო მომეცი და ყველაფერს მომაგვარებ. ანუ დარჩენა გადაწყვიტე. შულს ვერ მივატოვებ. ჩხუბით წახვანა და მისი შეშინება არ მინდა. არ მინდა, უფრო მეტად იტიროს. ჩემი რატომ არ გჯერა? გეუბნები, რომ ყველაფერს მოვაგვარ. მკვდარი ვიწევს. რომ ვერ გადარჩეს? გამიხარდა კიბო, რომ არ აღმოჩნდა და უცებ ეს დაემართა. საბრალო ჰელინი. ნოტირისუნა, ასე ნუ განიცდი. გადარჩება, ნახავ. ჰელინი ძლიერი ქალია, ამასაც გაუძლებს. იმედია. მაშინაც უძენო ფიქრობთ. დარწმუნებული ვარ, გამოკეთდება. Алло. გამარჯობა დედა ფატმა. დიახ. ველოდებით. არანაირი ცვლილება არ არის. არა. ისევ გათიშულია. კარგი.
İlyas arıyor. İlyas İrekos. Efendim? Gizmen İlyas. Ömer. Ömer. Turçalıya çem tanımadı. Evet. Sağlıkçı, sağlıkçı. Ben çıkamadım. Bergamo diyor, ağız problemi yok. Tamam, müsaitim. Ara. Çalıyım, çalıyım. Aklavim oğul. Görüşürüz. Truva bit. Ben gidiyorum. İmdat abi de İlyas'ı melodi be. Ne kondis? Aba şenici, çarmadebaz gesurup. Suna. Havas dalev. Ahlavi movida. Cem, sakçı ver movisvene. Nervi olup dide zamovedi. İse visiye. Ara perişe tula. Suna, sakorelu. Rahteba. Velodovit, ise visiye. Cemi sabrelu gogo. Kargi, mi xari yarım şey utamdı cidde. Eksak meme momandı. Napoğunun ya uzdat xut miyeti yadetiliz, solidura çatmalı ya xalqazırda mama qatsiz gami. Şemt xoğuy sadgiliz da tuvali yereba kulağı güzeldi ba. Mi gheba, qasa gebi ya, mi gebuli ya. Adgilo brevi matxore beli ya. Murat Topçu. Murat Topçu. Esa xeli, saydan metnoba. Murat Topçu. Murat Topçu. Yine bit. Madlut. Kutkaut. Ay mi samarti. Orça zavedit. Sağ ol abi. Madlut Zafer. Danıl çöz tüton müyükhido. Can da barat kma onda. Öf. Tabii ya. Eskhan. Giyulis mama. Murat Topçu. Murat Topçu. Fine terga inzret. Akla be kimz davud zakhib. İlyas, modim şüdet davila baragot. Gargi zamadı. Yok, ara, akvila baragot. Ase ver certi vera vudzavt tons. Gargi. Gizmen, beizgi. İlyas, medeşim bevriram gada vidanet. İyi kötü. Logort sudi, asevek argi mogone bebiz guaga şirevs. Çön, ertmaneti marta guik orda. Magram çönik zebi gayi gara. Aramızda tamir edilemedi. Muhtayız, risi gamız oraba çe uzile beliye.
ამიტომაც ბავშვი დამიბრუნე, რომ წავიდე. ასე ნუ მომექცევი. მეჰმედი ჯერ ძალიან პატარაა. მას დედა სჭირდება. ეს შენს კარგად იცი. უჩემოდ ვერ გაძლებს. შენი საქციელით მას ზიანს აყენებ. ცოტა წამოიზარდოს და მერე რამეზე შევთანხმდებით. ესე იგი, რადაც უნდა დაგიჯდეს, ქმართან დაბრუნება გინდა არა? ილიას, ჩვენ ახლა მეჰმედზე ვსაუბრობთ. მოდი ეს პრობლემა ყოველგვარი უსიამოვნების გარეშე მოვაგვაროთ. მისმის, რომ უსიამოვნება შეგემთხვა და იმ ქალმა გამოგიყენა. გაბრაზდიდა, ეს მართებულიც არის. მაგრამ ამ ბოღმას ჩვენზე ნუგად მოანთხეს. უფლება არ გაქვს სიმშვიდე დაგვირხვიო. შეყვარებულ წილს ხელს არ შეგიშლით. შეგიძლია ქმართან დაბრუნდე. მიდი. თუ ასე გინდათ საერთო შულები იყოლიეთ. მეჰმედ კემალ ავჯი, აქ დარჩება. ილია ძალიან კარგად იცი, რომ ბავშვს არ დაგიტოვებ. მაშინ წადი და ქმარს გაეყარე. ცალკე სახლს დაგიქირავებ და ბავშვთან ერთად იქ იცხოვრებ. ან და აქ დარჩებით. სხვა გამოსავალი არ არსებობს. ჩემო პატარა. დაიძინე, დაიძინე. თქვენ ვიღართ? მან დოქტორ ნედიმ თურანი. მე ექიმი ნედიმ თურანი ვარ. თქვენ ახლა ბურსა სახელმწიფო კლინიკაში იმყოფებით. ავარია შეგემთხვათ. მე ფსიქიატრი გახლავართ. ქალბატონო ჰელი, რამდენიმე შეკითხვას დაგისვამთ, რომ თქვენი მდგომარეობის შეფასება შეძლოთ. შეგიძლიათ მითხრათ ახლა რომელი წელია? თქვენი სახელი თუ გახსოვთ. არ ვიცი. არ ვიცი, რატომ არ ვიცი. ჰელი. ჰელი. Ya sanki bir tuhaf bakıyor. Helin gibi değil. რაღაც უცნაურად იყურება. ჰელენის გამოხედვას არ გავს. შვილო, ქალი იმ ქვეყნიდან დაბრუნდა, რომელ გამოხედვაზე ამბობ. ისე იყურება, რომ აშკარად ვერ გვცნობს. სუნარა? ქალბატონო სუნა. ბატონო ექიმო, ჰელენი უცნაურად იყურება. ის ვერ გვცნობთ, ქალბატონო სუნა. რა? დოქტორ ვი. ბატონო ექიმო, მეხსიერება დაკარგა? საბოლოო დიაგნოზი ჯერ არ დაგვისვამს. ცოტა ხანში ფსიქიატრი გვეტყვის, რასთან გვაქვს საქმე. ჯერჯერობით კი ასეთი მდგომარეობაა. ექიმს უნდა თქვენთან საუბარი. თუ არ შეწუხდებით, წამობძანით ქალბატონოს უნდა. როგორც მის მეგობარს, ფსიქიატრი რამდენიმე შეკითხვას დაგისვამთ. პრობლემების დაძლევა გაუჭირდა და ანათვალი გაანულა. მონაცემთა ასლის გაკეთება იყო საჭირო. სხვაგვარად ყველა ინფორმაცია დაიკარგებოდა. შვილო, რასისულელეებს ამბობ. ავარიის ბრალია, თავი მიარტყა. კარგი მოვლა სჭირდება და გონს უცებ მოვა. ამ ექიმებს არაფერი ისმით. ეს სავსებით ნორმალური მოვლენაა. ჩემი ქმარი მოკვდა, ძალიან ვინერვიულე. ლამის თავი მოვიკალე, მაგრამ მეხსიერება დავკარგე. ალო, ილიას. დაუჯერებელი რა მოხდა? აჯობებს მოხვიდე. რა მოხდა, დედა? ჰელენი ფეხზე წამოდგა? მაღაზიებში გავალა ხომ არ შემოგთავაზა? არა, შვილო. ეს ტელეფონი ცელაპარაკო არ არის. უნდა მოხვიდე და შენით ნახო. მოდი, ილიას, გთხოვ. შობს ისმით რა, ჰელენი გონზე მოვიდა თუ არა? გამოფხიზლდა? ძალიან კარგი, კარგი. ხოლვე ადვოკატთან წავალ, რომ განქორწინება მოთხოვა. მორჩა. თავი დამანებოს. ალო. ალო. დედა. ანე ნიალ. დედა, რატომ თიდი? ჰელენს რამე დაემართა? ანე. დედა. ნოლდიდას. რა მოხდა ილიას? რამე შეემთხვა? არ ვიცი. უცბად დატირდა. დაურეგე. ილიას. ილიას. ილიას, აუჯი შენ ხარ? ზაფერ, რა ხდება? მერევით ხალბატონო. კონცენტრირდა, საჩივარი შემოვიდა.
Seni სასამართლოს გადაწყვეტილების უგულებელ ყოფის გამო უნდა დაგაბადინოთ. Ერთოდ მეურვეობის პირობის დარღვევისა და 110-ის ძალით დაკავების გამო. გასაკეთებს, უნდა გიჟდი. წაიყვანეთ. ზაფერ, გასაკეთებ. ხოლ ხალ შენ სახლში რა უფლებით აკავებ? მე მხოლოდ ჩემი შვილის დაბრუნება მინდოდა. დედამისი კი არ მიბრუნებდა. თვითონ ამბობ რომ სასამართლო მეურვეობა დედამის გადასცა. მომისმინე? მისმა ქმარა რომ გიჩივლოს და მამობის უფლებას საერთო ჩამოგართვან, მე დასაპირებ. ბავშვს ხომ ვეღარ ასოდეს ნახავ. შვილო, ნუ თუ ასეთი ელემენტარული რამე არ გესმის. კომისარო, უკვე ყველაფერი სულ ერთია. აჯობებს ციხეში ჩამსვა და ყველა დაისვენებს. იცოდეთ, გარეთ თუ დამტოვებთ, ჩემ თავზე პასუხს არ ვაგებ. შვილო, სისულელეებს ნუ მიედმოედები. მითხარი, რა პრობლემა გაქვს რა? მითხარი. არაფრის გამო საშაროდ რატომ იხდი საქმეს? იმიტომ რომ უმაგნესი უტვინო, თავცარიელი და საძაგელი ადამიანი ვარ. ძმა, რა მეიღონე? შედიდე კომისარს დაელაპარაკე. უთხარი რომ ილიასი გამოუშვან. არავითარ შემთხვევაში ასე. ეს ბიჭი დღემდე გიყვარს და ამიტომ იქცევი ასე არა? თანაც იცავ. ძმა, სისულელეს ნუ ამბობ. რაც უნდა იყოს ჩემი შვილის мама. თანაც თავისი შეცდომა გააცნობიერა. საკმარისია. დაიგო. ვერაფრი დაგეხმარები შენმა ქმარმა საჩვილით მოგვართა, რომ ის სოციალით აკავებენ. დამნაშავე უნდა დაისაჯოს. მორჩა და გათავდა. არა, ეს უკვე მეტის მეტია. ძალით არავის დაუკავები ვარ. წავალ და კომისარს ყველაფერს ავახსნი. ასე. ერთი წუთით, ზაფერ, შეგიძლია დამეხმარო. კომისარო. კომისარო, მაპატიეთ რომ შემოგეჭერით, მაგრამ არა უშავს, თქვი შვილო. კომისარო, გაუგებრობა მოხდა. მე იქ ჩემინებით მივედი, რომ ილიას ბავშვი ენახა. ძალით არავის დაუკავები ვარ. მაგრამ შენი ხმარი სხვაგვარად ფიქრობს. ხომ გეუბნებით, გაუგებრობა მოხდა. ჩემს ხმარს დაველაპარაკები და განცხადებას უკან გაიდას. აი და ახლავე დასხდები და როგორც ნორმალურ ხალხ შეეფერება ურთიერთობას მშვიდად გაარღვეთ. დავიღალე თქვენი სისულელეებით. გაითვალისწინე, შენს მეტი გონიერება გმართებს. წინააღმდეგ შემთხვევაში საქმეს სულელობა მიეცემა. ეს დაიმახსოვრე ილიას. დიდი მადლობა კომისარო. ილიას ეს შენ არ ხარ. მინდა რომ ის ილიასი, რომელსაც ვიცნობდი, მალე დაუბრუნდეს თავის ხელს.